მასაჟი ეს არის მე უძველესი მკურნალობის მეთოდი. იმდენად უძველესია, რომ ადამიანის ფსიქიკის ქვეცნობიერ დონეზეც კიდევს. ალბათ გქონიათ შემთხვევა ხელი რაღაცისთვის მიგირტყიათ, ხო? ამ დროს უნებურად ქვეცნობიერ დონეზე ტკივილის მოსახსნელად ხელს იმასაჟებ. ისმევ ხელს და აკეთებ თელვას ან რომელიმე მასაჟის პასს. მაგრამ თუ ვთქვათ, ხელი დაგეწვება, ხო? იქ არასოდეს ხელს არ მიიკარებ, უბრალოდ სულ შეუფერავ. მასაჟი ის თემაა, როდესაც ადამიანის უძველესი დროიდან გაჯანსაღების, მკურნალობის, სხეულის მდგომარეობის მოწესრიგების უნგნებელი საშუალება. ანუ უბრალოდ ადამიანის ორგანიზმის რეზერვუარების საშუალებით ხდება სხეულის მდგომარეობის გამოსწორება, აგრეთვე დასვენება და ბევრი დაავადების პრევენცია, პროფილაქტიკა. მასაჟით შეიძლება სხეულის ფორმების შენარჩუნება და უბრალოდ რო ვთქვათ, მასაჟი ეს არის სხეულის და სულის მდგომარეობა.